გამარჯობა, დაახლოებით 3 დღე გავიდან კვირიტის გამოჩეკიდან და უკვე შეიმჩნევა აქტიურად მოცურავე ლიმფოციტები ფსკერზე. შევეცდები განახოთ როგორ დაფუტფუტებენ. ლიმფოციტებს, რომელიც უკვე წყალში დაცურავს თავისუფლად. მაგრამ უმრავლესობა ჯერ სკერზე დაცურავს. ამ ბოთლში არის არტემია, რისი იმედით საერთოდ არ მაქვს. წუხელ 12 საათისკენ ჩავკიდე წყალში ტემპერატურის შესანარჩუნებლად და ჩავურთე აირაციო, მაგრამ არ გონია რომ რამე გამოვიდეს. წესით 12-16 საათში უნდა გამოიჩეკოს. დაახლოებით 28 გრადუსი იქნება მეტი თუ არა წყლის ტემპერატურა. 30-ით. საჭმელი გუშინ მივეცი კვერცხის გული. არ ვიცი საერთოდ შეჭამეს თუ არა. და შემდეგ პიპეტკით ცოტა-ცოტას უწვეთებ ამ მასას. ნახოთ რა გამოდის.